ჩვენი გადაცემა გრძელდება კოსტუმრებთან ერთად, შემოგვერთა ვინ ვინ არის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი, ასე ვიტყოდი, ირაკლი ხრიკაძე და აი ძალიან დიდი პატივისცემით სიყვარულს ითფოთი მინდა მივეს ამოდი კაპაცაციას, რომელმაც არაერთი დღესასწაული მაჩუქა პირადად მე და ჩვენს მაყურებელს პროექტში ვინ ვინ არის. თიკა, ძალიან დიდი მადლობა, თუმცა ლადვეთი დავიწყებ თუ შეიძლება. აბსოლუტურად თანახმობა. აი ცხოვრებაში არის რაღაცები, რასაც ჩემს თავს ვერ უპატიობ. პირველ რიგში ვერ უპატიობ იმას, რომ მეტი გულისყურით არ მოგისმინე და შენი ხმა ეს შენი ატმოსფერო, რომელსაც ქმნი ნებისმიერ დროს, როდესაც რაღაც ნოტი ამოდი შენი პირიდან, ვერ ვიცანი. მართლა ძალიან ნერვიობა ახლაც, იმიტომ რომ ეს იყო ერთადერთი ტური, სადაც ჩემზე იყო დამოკიდებული, ვინ გადავიდო და შემდეგ ტური. აი ვერ ვიცანი ხალხო და ვერაფრით ვერ ხვდები ეს როგორ გამეპარა. ამ ადამიანზეც იგივეს განვიცდი ზუსტად, იმიტომ რომ შენც მოგიწია პროექტის დატოვება. მე მიბოდი შე, მაგრამ მე აი ხალხს ორივეს კიდევ ერთხელ გავედი პროექტი და ნახავდი, რომ არ მაქვს წენა გულში. ისა კიდე დიდი მადლობა ღმერთს, რომ ეს ის პროექტია, სადაც თქვენ არ ხართ ერთმანეთის ისეთი კონკურენტები, არ ფასდება თქვენი ვოკალი, არ ფასდება არტისტულობა და თქვათ ისეთი წენა არ გაქვთ პროექტს ტოვეთ, მაგრამ ლადო მე გაუშვი პირადად პროექტიდან და კიდევ ერთხელ დიდი ბოდიში. თქვენი ხელით ყველაფერი სასიამოვნოა. დედა რაიდილია გადაბირია. გაჩვდი და გააგრძელეთ. გააგრძელეთ. არა, არა, ლაპარაკობ გააგრძელეთ. მე იმდენი კითხვა მაქვს. კი, და სეზონის ჰიტს მოусმინეთ ახლა კიდევ. სეზონის ჰიტს და თანი ისოდეთ დაახლოებით მილიონამდე ნახვა აქვს უკვე მარტო Facebook-ზე. ვაუ. ამ პერფორმანსამდე. ისე რასაოცარია. უნდა კონდეს აუცილებლად კი. ფანი, ნუ ხმელწიფელს არ იცოდნენ ვინ იჯდა ამ ბოლომდე ვერ გამოიცნო ვერ. ბატონო, ერთადერთი მონაწილე რომელიც ადგილი დამოსახელებია. დღემდე არ ჯერათ. დღემდე არ ჯერათ რომ ადო იყო. ფანარჩენებზე არის ყველაზე ვერსიები? არა, სხვათა შორის. ფინალისტებზე არის. და ვიზეც გაჩნდა ვერსია ზიმხრა ხარაგენა, მაგრამ ეს პროექტი კიდე რატო არის იცი ძალიან მაგარი, ვიზეც ჩნდებოდა რაღაცა ვერსია, მეორე დღეს მოყავდათ პირდაპირ დარბაზში, ან პირდაპირ გვიქარწმებდნენ ნებისმიერ წამოწყებას და ისეთი ყველაფერს. ლადო, მარტივად მიიღე გადაწყვეტილება ამ პროექტში მონაწილეობაზე. არა, მეორე წელი არის რომ გეჭალიჭებია. სიმპათიურ და არაჩვეულებრივ ვინ გადადიანს ვარი ვეგარუთხარი. ინგა. ინგა ჩვენი პროდიუსერია, მეგობრებო, რომ იცოდეთ ისე. საინტერესო გამოცდილება იყო, ხო? ხო, თან იმ პერიოდში არაფერს არ ვაკეთებდი ხა ამ პერიოდში და რატომაც არამე თქვი თქვი. ხო, ჩემთვის არასდროს რო არ მიმიღია რაღაც საინტერესო იყო, იმიტომ რომ ესე უნდა დამალულიყავი, ესე უნდა გაგეკეთები და კომუფლაჟი რომ არავის არ ეცან. სახში არიცოდნენ? არიცოდნენ. არა. არავინ არიცოდა. ეხლა ძედა ჩემო დამირეკა და შენ ყოფილი რატო არ მითხარიო? ესე რომ არეუნებოდი რა ვიცი 50000 საკმაოდ დიდი ფულია ჩაი. დიდი ფული. ხო, მაგრამ ფულზე მეტად ვიტყვი რომ არის კიდე რაღაცა საოცარი განცდა, რაც მე არაზოს არ მათქმევინებს კონკურსატების სახელს, ვინაობას. საოცარი აზარტია ხალხო და თამაშის იმიტაცია, რომელსაც აი პატარაობაში ვთამაშობდი და ამ შეგრძნებას მე ვერ გავცვლი ვერაფერში. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ტელეიმის. ხო, თან აი პროექტის. არავინ რა არის არც მშობელმა. მარტო მე არის თქვენში და საერთოდ არავინ არის არაფერ. შენ თვითონაც რომ მალავ ეგეც რაღაცნაირი აზარტია. ხო, თამაშის ნაწილია. და რომ იგებენ მე რომ შენ ხარ და მე იმათი რეაქცია, აი თიკასე და სხვათა შორის თავის სოციალურ ქსელში როგორ უყურებენ შენი შვილები, შენ გამოსვლას და შენ რომ მე ნიღაბს იხდი და მე იმათი რეაქცია. აა მოხდენ ძალიან. იცი რა. ატარებს შენ ხო? ხო, ძალიან მოულოდნელი იყო, მაგრამ მეც არ მითქოს არავისთვის, ჩემი ცხოვრების ყველაფერი იციან ჩემი ოჯახის წევრებმა და ეს ის ერთადერთი და პირველი და იმედია მეტი აღარ მექნება ასეთ საიდუმლო შესანახი ჩემთვის მხოლოდ ეს ერთი პროექტი იყო და გიჯირდა? მე კი, იმიტომ რომ პირდან მივარდება ყველაფერი და მაპირებდი და მე ჩერდებოდი ხოლმე. ხო და მოკლედ ასე არავინ არ იცოდა, ჩემ მეუღლეს გაუჩნდა რაღაცა ეს აი ხმაზე გიცნო მომწერა რაღაცა რომ უცხო პლანეტა ოდ რაღაცა და მე ვითომ ვერც გავიგე ვერც ისე ისე გაუტარე არც ვამტკიცებ და სხვათა შორის თავიდან ლურჯი მელა ვეკონე ჩემს მეგობრებს და ძალიან მომწონდა ეგრე მე ვთხარი ფაგერ ნახავ თუ არ მეუთხე ლურჯი მელა ბევრსე გონა სხვათა შორის ლურჯი მელა თქო და მოკლედ აი რაც დაბეჯითები ჩემესო მეთქვა 100%-იანი გარანტიით იყო ეს რომ ლურჯი მელა არ ვარ და დაანჭერები ვერაფერს ვერ ვამბობ. ხო და ოჯახის წევრებს ხო ჩემმა შვილებმა იმდენად წარმოდგენას არ ქონდათ რომ მონაწილეობდა ეს რაღაც მათთვის ძალიან ის არის ხო ზღაპრული რაღაც თოჯინი და ნამოდის დედა შოქში ჩავარდე კიდევ. ხო ძალიან გრანდიოზული თოჯინა იყო იმისთვის რომ დავმალულიყავი და მოკეთ იყო ძალიან ეფექტური ჩემი ოჯახის წევრებისთვის ნამდვილად და დედა ჩემმა იმ დღეს ვკითხე ყოსო მეუნებიონ და შე ხო არ ხარ ან ხმები დადისო. ხო, შეგوارხარო და
მეთხარი რა ვიცი, მე ხო არ ვარ ნიტასკო, არ ვიცი, მე ვთხარი, ნახოთ, ქოთან ვიცოდი რომ ესე თქვა იმ დღეს ეთერი მქონდა და იცი მეტნაკლებად მე ჩემ თავზე ეს ვარ, მე ვგრძნობდი რომ აი ეს ის შემთხვევა იყო, როდესაც მე უკვე უნდა გავსვლოდი პროექტიდან, იცი რატო? წინა ეთერებზე რომ დასახელდა ჩემი ვერსია, ხანდო იმ თქვა მე აღარ მახსოვს შენ თქვი თუ ლიზამ თქვა და მივხვდი რომ უკვე მე მზათვარ იმისთვის რომ გამომიცანოთ. კი, იმიტომ ძალიან გამიჭირდა მე ჩემი თავი. თულია შენ იყო მე რელადოსაც მინდა ვკითხო. ანუ ყველაფერი უნდა გააკეთო ისე, რომ ჩვენ გვეგონო სხვა. რთულია ამის გაკეთება. კი. იმიტომ რომ არანაირი რესურსი არ გეხმარება იმაში, ან ხმაში გიჭრალონ რაღაცა არ არის ესეთი ნება. ანუ მაგალითად ვეტყვი ახლა რომ ეს ის პროექტია, სადაც ჩვენ არ გვაქვს ჩვენ მათ არ აქვს უფლება რომ რაღაცა ტექნიკურად შევიწროთ მათგან ტემპრი ან თქვა დიაპაზონი გავზარდო. ყველაფერი არის ბუნებრივი და ნატურალური. ნამდვილად, ამიტომ მარტო საკუთარი შეიძლება თუ შეძლებ რაღაცა თორემ ისე კი არაფრის უნარი და უფლება არ არის. გიამურღულია სტეფანე რო გეგონა მთელი საქმე. ლადო შენთან რა ვიცი ჩიხტი კოპიანი რა კარგი გარდა საყვა იყო. ჩიხტი კოპიანი უცხო პლანეტელი. ჩიხტი კოპიანი ახლა შევდით. და მუხლებს რას უკეთებდი? აი, რას აკეთებდი? ეგ მუხლები დუტა მამეცაჭინა. რო ესე უნდა გააკეთო, რომ რაღაცნაირი იყო, ვიღაცის ის მომცა, რა ქვია, master corporation shit tipi ესე რომ და ისეთი უნდა იყო და ისეთი მეცადე რომ ყოფილიყო. მომენტებში მაგაშკა. ცი მე იყო ეს კოსტიუმი და ზოგჯერ მამიწმებოდა მაგრამ. ხოთ, ხო. Ну, ვწtildeობდი რო მახსენდებოდა რომ ესეთი ბატი ფეხურით მევლო. ისეთი ამას მოხლებს. აი კოსტიუმთან როგორ მოხდა შერწყმა? რთული იყო ამ კოსტიუმის დარება? ბატო. კი, რთული, ნუ როგორ იყო? ეს ხე თავზე როგორც და რაღაცა მოძრაობის საშუალება ცოტა გაქვს და რაღაცნაირად სულ უნდა ტყავის შავლები გამხადას ეგრევე, იმიტომ რომ ყველაფერს მოსო. ლანჟე უნდა დაფარულიყო, თეთრი თმა უნდა დაფარულიყო. დასაწყისში რომ დაიწყო რაღაცა სახალისო იყო, მაგრამ მე რო შევიდა როლში და შევიდა და უკვე ეს რაღაც უკვე სერიოზული ფორმა მიიღო ცოტა ისეთი იყო. მაგრამ რა, მე მგონია მაინც ყველაფერი საკაიფოდ დამთავრდა. თუ შეიძლება ასე ვთქვათ, რომ ყველა სეშინოდა რომ ეს დიდი ხის რაღაც ტოტები ერთხელაც თავს დავხვდი და ჩამოვარდებოდა. აქტორამდე ჩამოვარდი ხო და მოკლედ ის მოქცეული წავრეს ყველაფერი შენზე შენარჩუნებული. და ეს არის ყველაფერი ტექნიკური დეტალები. ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის მაინც არის ის, რომ 4 ადამიანი, რომელიც აზრზე არ არის ვინ არის კოსტიუმში, ზის და ძალიან სერიოზული სახეებით აკრიტიკებენ. აი ლადოზე მაგალითად ვამბობდით ხოლმე. ფაქტია, რომ ამ ადამიანის ნამღერი ჩვენ მოსმენილი არ გვაქვს, ანუ გვეგონა, რომ შენ არახარ საერთოდ მოღერე. აი ეს მიღება როგორია, როდესაც შენ პროფესიაზე იქ სადაც შენ რეალურად ძალიან მაგარი ხარ და ბადალი არ ყავს, 4 ადამიანი ზის და ამბობს, რომ მაიო ჯაბუაზე და ცხოვრობ. ჯახო, ნუ ლადოს ვეკითხები ახლა, მაგრამ ჯახტი. აი მე შევხვდი. ეს როგორი მისაღებია? აი ეს. როცა ეს ნიღაბი მე. ხო, სერაზე დგეხება ჩვენ გლანცხავთ აქეთან. ოფლი მომდის. და მომოპროდის მორჩებია. მაგრამ დაინტერესებს. ისე ის ნდგერვა გაიგუტო. რა ეს მოდა შეჟიური? ისე მეშვიდე სამარაგო რომ მიშტოვანი ეს იყო რომ მე შენ მენაჩუნებულა იქ და რაღაც აი ნუ ხო ჯანმრთელი გასული ხარ. ჯანმრთელი გასული ხარ. ხანდახან დიდხანს გრძელდებოდა, მაგრამ ნუ ხო ხვდებოდი რომ ეს და მომხდარიყო და ხა ძალიან მაინც დამეცა. ხო, შენი განხილვა დიდხანს გრძელდებოდა, იმიტომ რომ აზრზე არ ვიყავით, მაგრამ არ გესმოდა. არ მესმოდა, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი ხდებოდა ეს ჩემ კომპანიაში. აშკარად არის როგორც ასამატებელი მესამე სეზონში. პატარა დინამიკაზე ერევნები. ა ვენტილაცია, ვენტილაცია. არ გესმოდა ჩვენი კრიტიკა. მე არ მესმოდა. რას ამბობთ? არ მესმოდა. ზოგჯერ სახელები და გვარები მესმოდა და ძალიან მომეწონა გიორგი მარგველაშვილის ვერსია, შენი იყო. მე დავასახელე. ახლა შენი ვერსია იყო დოდოშკასი. აი ბალეზე დოდოშკას ხო დანტიოდა იქე დოდოშკა. მე და გასახელე ორჯერ. ძალიან მაყოფილი ვარ და ძალიან მადლობა. მე მეტყვი, ეგ არის გამარჯობა. მისთვის ვინც იქცის ზუსტად რომ აი ეს იგი არის კი რა მე ყველა მონაწილე ძალიან ახლოს ჩავარე ხრიკო ახლა ეგრე არგინა დანარჩენ სხვა ტურებსაც ნუ ხვალ რა იქნება ფინალში აი ეგ არის ყველაზე საინტერესო რა თქმა უნდა გამხელად შეიძლება ო ხვალ იქნება ძალიან კარგი ფინალი იქნება ჯერ არ ქონია ეგეთი რამე ქართული ფოლკლორის კაი მარტო რა ვიტო მარიც ნომრები და იქნება დუეტები და ეს იქნება საუბარი სანახაობა ცალკე შოუ ცალკე დედა რას ანუ დუეტი მომღერლებთან თუ დუეტი ერთმანეთთან არა ცნობილ ქართველ მომღერლებთან რომლებიც ფოლკლორს მღერენ აი მათთან იქნება დუეტები არ მარტო მომღერლებთან ფინალში ვინ არის
Ce-ați făcut? Lurgi. Lurgi, mele. Cosmonauti da Ruska. Pascungi. Anu meți. Șen gaga vtkhile seti orcher magazin. Șen romeli khar. Gezet meteba puli tu raxte. Mitkha. Da gadaxtil maktinas. Ka, kai. Ekha khali. Khal orshabats 22 saatze. Khal ve qela ertat puli. Zalian didi mo. Ara, qela ertat ar moixsis tsaltsalke moixtnian. Mara samive sambavi gai gaashkara. Detektivebze damokidebuli rogor iknebs. Samive gaamoashkaraudeba khal. Khal qela ai xdeba par. Ke khval zalya didi dghe aris da gadekneva khval. Rato mats gonia rom Bolodinits zalyan didia. Tslevandela sezonma. Dasatsqishive mokhsna tavisi rekordi Sharshandeli reitingi da Sharshandi qvelaze magal reitingi. An tsifrebi davtsenet ragatsa saotsroba rogots makhsos. Saoli Sharshandi qo qvelaze rezonansuli proekti da tsels თავის თავზე უფრო რეზონანსულია. დასაწყისში ხო რეკორდი მოხსნა წინას და შემდეგ უკვე ეს თავის რეკორდი მოხსნა და ეხა წინა გადაცემა კიდე ყველაზე მაღალი იყო და ხვალ მოკლედ ველოდები ალბათ ეროვნული პროექტი გახდა. კი, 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 ძალიან ძალიან დიდი ჩართულობა. ეს კი მესამე სეზონის მალე იქნება, ისვი მაქს. მესამე სეზონის იქნება და ეს ყველაფერი არის დამსახურება, ეხა უნდა ერთი წუთი მოვითხოვო და Oscar goes to გუნდის, ვინც ამ პროექტზე მუშაობს. ესეთი შეკრული, ესეთი პროფესიონალიზმი არ მიყვირს მე ამ ტელევიზიაში, მაგრამ ესეთი მობილიზებული და ყველა მთელი გული და სულით რო აკეთებს პროექტს. დირექტორიდან დაწყებული, მაკალომიდან დაწყებული, პირად პატრონაჟის ქვეშ ყავს პროექტი, ზურაბ ამხელაშვილი, მთავარი პროდიუსერი და შემქმნელი, დუტა მე მინდა ასევე ჩემი ძვირფასი ინგა დადიანი ვახსენო, რომელიც ხსენებაში არ არის ხოლმე და თავი და ინგას ხოსვამა აბარა დასაწყის პირველ დღიდან როა ჩართული და ყველაზე დიდი მხარდამჭერი ამ პროექტის სხვადასხვაშორის ვინ ვინ ინგა დადიანი ინგა დადიანი ამ გადაცემის პროდიუსერი და არა მარტო ამ გადაცემის პროდიუსერი ძალიან ბევრი ბევრი კაცი სული ჩართული ინგა ერთი ციფრი ბანა გოგოა ლამაზი და ჩვენი საერთოს მიჭები რომლებიც და აი დღეთან ჩვენი ოპერატორები, მხატვრები, თეატელია და მისი გუნდი. სოფოტორო შელიძე და მისი გუნდი. თავის ნინო და თავის კიდე არ მე. ნინო და ნიკა, რომლებსაც როდეს ყველაზე დიდი დაპირთვა მოდის, რომლებიც კულისებში არიან და ყველაზე დიდ საქმეს აკეთებენ. ან კოსტუმებზე ვინც არის პასუხისგებელი, ჩაცმა გახდა გაყვანა შემოყვანა და ასე შეიძლება კონსპირაცია გოგოები. კონსპირაცია. თამარა ჩემი თამარკალი გამიშტვალე. თამარკალი. არ მინდა ახლა ვინმე გამოჩეს. ხო, მე უკვე ტექნიკური ჯგუფი, მე იქეთ სამონტაჟოში, რეჟისორო ჯგუფი. საბა, მიშა ფაჭატუროვი რომელიც პროექტის მუსიკა, მუსიკა. სოფოტორო შეიძლება და მისი გუნდი. ხა, ჯაჯო, თქვა, უსმინე ხანდახან. გრიგოლ, გრიგოლ ვარბაკაძე, რომელიც ეს არაჩვეულებრივი ქორეოგრაფია და ჩვენი არაჩვეულებრივი ჟიურის რო ეძახით, მაგრამ დეტექტივები რო არიან. დეტექტივები რო, მაგრამ ჟიური არ არის და არანაირი კონკურსი არ არის. ხო, მაგრამ ეს ძველი მეხსია, პასიური მეხსიერება გიგდებს კონკურსთან მიმართებით, ეგრევე ჟიურის. ეს იმიტომ რომ ყველა ხო, ვერაფერს ვერ ხვდებიან, იცი? ვინ? როგორ არ ხვდებიან? ეს დეტექტივები, სიმპათიური გოგოები. სიმპათიური გოგოები გამოჩეთო, ლადო. ა, დაცვები. დაცვები. ხო, რაღაცა მართლა საოცარი გუნდი ყავს და ყველაზე მეტად მეიცით რა დამაკლდება ხვალიდან. ეზოში რო გავალ და კარვები აღარ იდგება. ეზოში გვაქვს რაღაცა გაუგებარი ვითარება. დასხმულია ბევრი კარვები და იმ კარვებთან მიახლოებას ჯობია წახვიდე და სადღაც ომი გამართო და მოიგო. ხვალ აიღებენ კარვებს. ხვალ აიღებენ კარვებს, იმიტომ რომ ფინალი დასრულდება. ეს შენი ხვა როგორ ხდებოდა? ხო, აი, აი, ძალიან მაინტერესებს როგორ. ხელი ღერო კარავში ატარებდი და ანრი გლაზღავდა გარედან. ანრი ამას ხმამაღლა ამბობს და ამიტომ თავს უფლებას ვაძლევ, რომ ახლა პირდაპირ ეთერში მის მაგივრად. ეს კარი ვიდეოდა დგებოდა და რაღაცა. ასე იდგა ხოლმე კარებთან. თქვენ შეუდგა რომ მომღერლებ გაღიზიანება უნდა რომ ვინმე გამისულიყო. ხოლო და შენ კარავთან ანრი. რაღაც არ გამიგია, იმიტომ რომ ყველა ტელევიზორი აწეული. რაღაც. და ისეთი სერვისი იყო რომ რაღაც. კარგი ხო? ხო, მე მაგრამ მომეწონა. უბრალოდ ის იყო რომ ჩუმად ნაგელაპარაკო შენი ხმა იქეთკენ არავის არ გაიგო. მე ვიცი რომ წვერებს გიმალავდნენ ფეხსაცმელებს ხთინა შარვალს. აბსოლუტურად ჩემი ტანსაცმელი ყველაფერი გამხადეს შემდეგ. სახში როცა მანქანა მაკითხავდა, იქაც კი რა ქვია, ეს ბუკი შუშები თავზე უნდა ჩაომეს არ ვარ. უკუსყანები ვინ დადიოდით ხო ქუჩაში? ხო და დასაჯე საინტერესო იყო და მე როგორც ცოტა მე მოხვდეს და დაიღალე მე. დავიზმენდი რაღაც სექტაში ვიყო. ტიკა ამ სილამაზეს რაღაც აცოლე. სპირიტუალ პონჩი რაღაც მაგია და რაღაცები ეძროპო. აი ამ გუნზე ვლაპარაკო ამ ყველაფერს, ქმნის ეს გუნდი. და რა და ზარ ორგანიზატორულად მაგრა იყო
მოწყობენ რომ მართლაც უთი არ გადაცენ გადაცენილა და ისე გამიკვირა რომ ქართულებს თურმე შეგვიძლია აი ესე დროზე ყველაფერი გავაკეთო და ესე აწყობილა და პროფესიონალურად მეც მაგი დავინახე და ბევრჯერ აღნიშნე სხვათაში. აი ფორტ ბოიარდის შემდეგ აი ჩვენ ერთად ვიყავით, სულ ვამბობდი რომ მინდა ვნახო ქართველი გუნდი რომელიც ასე იმუშავებს. ესაც პირველი შემთხვევა ვაღიარებ, ვინ ვინ არის არის თამასა აქვს აწეული მე გულისხმობ ტექნიკურად როგორ მუშაობენ ჩვენი გუნდი ანუ იმის მაღლა ვიდრე წარმომედგინა და მადლობა ამისთვის სათითაოდ ყველა გუნდის წევრს დაცვის თანამშრომელს რომელიც ასევე გუნდის წევრი იყო იმიტომ რომ აქ სულ კონსპირაცია იყო აქ სულ ვიღაცა შედიოდა გამოდი აქ სულ ბუსტვალეთში უნდა და აქ სულ მელიას ანუ სულ რაღაცა ხდება ჩვენს ტერიტორიაზე გამომხარს მელი არ გამოუშვათ არავინ ეს აციებში ხო ისმოდა და მე მიყვირდა როგორ ახერხებდი რომ მართლა არავის არ დაცდა პირიდან მელია კი არ გამოყავს ვიღაცა გამოყავს რომ ვიცნობ იცი როგორ მაინტერესებს ახლა დავეძებ რა რა მაცვია და რა წონა მაგდა რა მეფღდია ვიყურები და ეს ესე დგას და თან ესე შავი და ვიფიქე ვიღაცა ახალგაზრდა ბიჭის ის ციფელში თქო და გამოვიდ მე თუ ვიღაცა ახალგაზრდა ბიჭია ეს იქ მოწებს ეხლა ვკითხე სანამ შემოვიდე მე ხი იქაც შლემი გეკეთა რო ანუ ეს რაღაცა რო ის თმაც არ გამოჩნდა ეს ზურგი არც გამოუხედავს არც ერთი წამიდა მე დავიტანჯე მელიას ფეხების ყურები კარავში თუ ესე უშვებოდი ქალია მელია ლურჯი მელა არის ლურჯი მელა ცასახად ქალია ვერსია თუ გარამე არ გაარტყა არ მაქვს ვერსია იცი რატო არ მაქვს რომ სა ანუ ის ხმაც მოვისმინე რაღაცა საუბარსაც მოვკარი ყური მაგრამ ვერაფერი ვერ შენ გააკლაგე რამე ვერსია ისეც არ ვიცი მართლა სიმართლე დაუფიქრდი მე ქალები არიან თუ კაცები მაგრამ არა მეც არ ვიცი ვინ არის კი ნუ ლურჯი მელა რატომ ღაზი გონია რომ ქალია იქაც მოყვებით ახლა შეული სერ ქალია კი მაგრამ არა მითაც ქალია არა ან კავასაძე არა ან კავასაძე ჩვენ ბოლომდე ყველას გეგონა კაცი არც ერთი წამი არ დაგუშვია რომ იყო ქალი იმიტომ რომ ისე ამოძრავებდა ამ ფრთებს და ისე კაცურად დადიოდა აი ჩვეულებრივი კაცი იყო და რომ მოიძოდა გრძელთმიანი სექსუალური ქალი აღმოჩნდა შიგნით აბა რა მაგარი ტიკა ვეხადო რომ ფეხსაც მიზომით ქალია შენ რა ზომა ფეხსაცმელები დადიოდი პროექტის მანძილზე თქვი არა მე ისედაც პატარა ზომა პატარა სხვა კაცმა ერთი ტიკა დამასმევინე 12-ით ის იმხელა იყო რაღაცა და ისედაც მეცვა ჩემი კაცების ფეხსაცმელის და შარლების და ყველაფერი კაცების პირველი ჩემი გამარჯობა როდის იყო იცი რომ ჩავ ანუ მანქანასაც არ ვაყენებდით მიმდებარე ტერიტორიაზე ხალხო სადღაც ვაჩერებდით, იქ ვაკითხავდა მძღოლი და რომ ჩამისვა მძღოლმა და ბატონი სადმე ვიყვანოთ რო კითხე შეკვეცის ეს მაღალი კაცი ბატონი მორჩა რა მომიგეთი კარიერა აღგეძახიან კარიერა ერთი წამი ბოდიში კითხვა დამასმევინეთ გაგებრაზა შეყარებული რა მაინტერესებს იცი ყოველთვის აი ლამაზი ხარ გამოდი ხარ ხიბლიანი და ასე შემდეგ და აი ეს გამოდიოდი სცენაზე და იყავის უშეფუთული შეგრძნება რა ქონა აი მიჩვეული აი პირდაპირ კომპლიმენტებს და ასე ძალიან კაი მაგაში ვერცხეული სენი ვერც სიმაღლით და ვერც ვერაფრით ვერ შენთვის რა განცდა თავი რომ შევედი იმაში თოჯინების იმაში რა ქვია რაღაცა სახროში ხოჯინა ბუიცვა ბუიცვა და ბურდგა და ძალიან მომეწონა ბუემ და ძალიან ჭკვიალა ხვიალა იყო და მეთქვი ბუროში რომ ჩავცვა რა მოხდება თქო და არო შენ ეს რომ დაგმალოთო და ამაშინე შეძრო და მოკეთ შევძვერი თავი და მეგონა რომ ძალიან ოკეი შევძვერი და უცხო პლანეტარი რაღაცები ჩემთვის მოვიფიქრებით მაგრამ პირველი ლაივის მერე ხალხო რომ გავიღვიძე მივხვდი რომ მაგრამ ტკივა მხრები და ლავიწები და თან ვერავის ვერ უზიარებ რა აი ამ მხრები ვატარებ ეს უცხო პლანეტელი ამდენი ხანი და
Nu, zan, este ce o fizicuri sirtule. Vi picere, mă, tu ars fi tot, cum ar și milia, mi se are bățan, zimia, cum ar. Mere ca vach se îndara, ce ni contracti. Organizația ta si. Da, vrei că mi-au trăit, ikne vrame, gamo, hrut, no, și gni, dar șevzlo, șem de șevze. Sota, sota, ragața, gamo, hic, esma, ra, i hoavi, mai înțeam, zimia, i hoavi. Da, ce vreau, gut, gamo, zievos, salient, din matul bauriu, este torme, tives, interesa sau listuri, da, intama și stui. Rat me, ai am meure episod din Rusvik Zeni, da, Lado Shen. Ce-l am băutat în proiect, zerom, rudice stauze, ragați, mikete, date, meni, bi vrem, da, berut pro kaxni, liuarda, berut pro schwanera, mreri, maxa, șoale, baru, un prometat, ca va ketura, ragați, imitația. Tu când ghech mare bodat, ești costumiro, metat pro kaxni, le bi copili, ca uite, si schulis gansta, conodat, naclebat. Iți-a emoție, bișeni, roar, mă, ce-am sărat, mă, duc, controli, se tia, gara, că psa, cu tartau, zero, ragați, angariș, valde, buli, a gara. S-a zugat o bistină și dacă te gaudă, e tu momentul și trebuie magat mașin care e. Ok. Hoțiam tu să-ți dăm niște oloani, așa tu ești... Iți am mai că găsesc niște lobar, mă clienta a tăiat mușcă. Iri, kitan, sub malav tira ce mete, tot ce mișe să trebuie lovit, dar cu noua programă de iodă, ce mi gata să ne dăți mitoro. Juanu, ei schma, anu vibrația ara me ubne bota să poți mitoro, trebuie să ți dăm așezate pe limac, mi xuar vici, ce mi rari să dăsesc, să xasia tot, dar mă știu bevri ram, ce mișe să xasia tot, dar mi-ți armat că n-ar conda, nu este. Nu cai vor lucra cu dăm, de când am vrut să vă lot. Ara tu me, mișt embriș. Articulație, hota, sa hasi, da, ma hasi, temer. Vibrația ce se tim conie. Da, mă cred că au botit tica patacia, da, mere mai înțat, ca să cauți. Mai înțat, da, ai cuvânt. Bolos, intui ceva, ma hinge, vdiam ce să hmas, tu vrea, ca bolos, vei picat, mă, divim gherot, da, nu vim gherot, da, Cargi proiectele lor, ei au tăiat și le-au tăiat. Mi-a dat cuvânt, mi-a dat grandiozuli finali, win-winari, saucari show. Romelic, arna vitașe, am tăiat și arunda gamota, otimitom roma, dar să mă nebulivarom, ai... Ai să te reacție, gecneba, tamitom, od da ursadze, ciao, jeki, timet, da, uret, am mega sigijes, rat, hual, win-winari și gelo debat. Didi mai dobaro, mi-a avut ce niște umrebi, zanian magrebi, hat, ce mi complimente, mi-ți miret, ce mi reclami, ce mi dectagi, brunde, mi-a avut ce mi-a avut, stumrebi, tare, targa, dar tot. Ugrome si madlob.